მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ემიკო ზირაქაძე, იგივე ემიკო გამერი და დღეს მე განახებთ თუ როგორ უნდა დავაინსტალიროთ Minecraft-ი, Minecraft კი არა, Counter Strike-ი. მოკლედ, ამ სერვერ, ამის იპს, ამ საიტის იპს მე ვიდეოს ქვეშ დაგიტოვებთ. დავაჭერთ Counter Strike-ს, ამოგვიქცევს, დავაჭერთ run. Run და დაიწყებს ავსებას ახლა ეს. ესენი გავთითოთ, რა დაგვჭირდება. და მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო ძალიან პატარა გამოვა, იმიტომ რომ ქაუნტერის გამოწერას დიდი დრო არ სჭირდება. აქ გადმოწერას კი გადმოწერას დაჭირდება 1.5 საათი. მაგრამ ისე დაინსტალებას უნდა 5 წუთი, ჰა, მაგაზე ნაკლები. და მოკლედ, აი ასეთი ისაა, ამის იპს მე დაგიტოვებთ ვიდეოს ქვეშ და შევალთ ამ იმაზე, დავაჭერთ скачать, თუ უტორენტით გამოწერა ცოტა რთულია, მაგრამ ჩემთვის გიჩემთ რომ ინტერნეტიდან გადმოიწეროთ, გადმოიწერთ და აგივსებთ ასე, როგორც ვიდეოშია. მოკლედ, უნდა დამილაიქეთ ჩემი ვიდეოები გთხოვთ, იმიტომ რომ მინდა რომ კარგი ის იყოს, ბევრი ლაიქი ქონდეს ჩემ ვიდეოებს, ამიტომ როდესაც აი გააკეთა, აქ არ დააჭიროთ ამას, დააჭირეთ დროპ. აი გადმოიტანა მეგობრებო. მოდი ახლა ვნახოთ ეს. აუ, კარგი რა. აი გადმოიტანა, შეინახეთ აი ასეთ პაპკაში, რა პაპკაშიდაც თუ გინდათ ეგეთ გქონდეთ, მე ახლა წავშლი ამას, იმიტომ რომ ერთი უკვე გადმოწერილი მაქვს. კარგი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და რა თქმა უნდა დამასუბსკრაიბეთ. და ვიდეოს ქვეშ დაწერეთ კომენტარები თუ მოგწონთ თუ არა. კარგად მეგობრებო, მომავალ ვიდეოში შევხვდებით. კარგად.